ამიტომ გაგვითილში გავასწოროთ ხმები, ანუ თამაში დაწყებისას რო სიმღერა ჩაერთოს, ბუმერანგის გასროლისას, მოწინააღმდეგე სიკვდილისას და ასე შემდეგ. ამისთვის დაგვჭირდება აუდიო მასალა, SFX-ები. იქნება ეს zip file განმარტებაში, რომელიც შეგიძლიათ გადმოწეროთ და ექსტრაქტი გავუკეთოთ. შეგვიძლია ახლა ეს ფოლდერი წავიღოთ Unity-ში და ჩავაგდოთ ჩვენ პროექტში. ამის შემდეგ, როგორც წინა ვიდეო სერიებში ახსენეთ, გვიზის თამაშის დაწყებისას შეგვიძლია main camera მოვნიშნოთ, მას აქვს უკვე audio listener-ი და როდესაც რაიმე ხმას ჩვენ თამაში ჩავაგდებთ, ეს audio listener-ის მეშვეობით გავიგებთ ამ ხმას. შეგვიძლია პირდაპირ main camera-ზევე დავამაგროთ audio source-ი. Audio source, რომელიც ჩავაგდებთ იმ სიმღერას, რომელიც ავტომატურად დაიწყება თამაშის ამ სცენის ჩატვირთვისას. შევიდეთ audio-ში, შემდეგ music და პირველი gameplay პირველი არის პირველი level-ის audio. ამიტომ მოვნიშნეთ main camera და ჩავაგდოთ ეს gameplay 1 audio clip-ში. Და რადგან აქ არჩეულია play on awake, თამაშის დაწყებისასვე ჩაირთვება, თანავიშოთ loop-ი, რო დავუშვათ თუ დიდი ხანი მოგვიწია გაჩერება ერთ level-ზე და სიმღერა მორჩა ახლიდან დაიწყოს. ხმას ცოტა ჩაუწევ და ჩავართოთ. ეგ არის, მუსიკა გვაქვს. ეხა მაგალითად player-ი როდესაც ბუმერანგს ისვრის, ამის ხმაც დავამატოთ. ეს ამაში უკვე დაგვჭირდება კოდის გამოყენება და ამ კოდს ეწოდება play clipped point. ანუ შეგვიძლია ავირჩიოთ პოზიცია, რომელ პოზიციაზეც ჩავრთავთ ჩვენ აუდიო კლიპს, რომელსაც დავამაგრებთ მაგალითად player-ს. პირველ რიგში როგორც აღვნიშნე, უნდა დავამაგროთ ეს player-ს. მოვნიშნოთ player-ი, ჩამოვიდეთ დაბლა. აქ აქვს ველები ჩვენ character controller-ში. Так ერთ-ერთი უნდა იყოს აუდიო კლიპი, რომელსაც ჩავაგდებთ აქ, რომლის გამოყენების სურვილის გვაქვს. ამოგვეცო ჩვენი სკრიპტი. შექმნათ ახალი serialized field-ი, რომელიც იქნება აუდიო კლიპის ტიპის. აუდიო კლიპ. დაურკოთ სახელი boomerang sfx, რომელიც აღნიშნავს boomerang-ის sound effects. შეგიძლიათ კომენტარები გაუკეთოთ ხოლმე ცვლადებს, მაგალითად ეს იქნება აუდიო კლიპები, მაგალითად shooting როგორც გაუკეთეთ დაბლა. რო შემდეგ დაკითხვისთვის გაგვიადვილდეს გაგება, რას უყურებთ. ამოგეცოთ Unity, ეხა გადავიდეთ აუდიო და sound-ებში და ვიპოვოთ ის აუდიო, რომელიც არის Hero Fire წესით. მოუძებნოთ. Hero-თი რომელიც იწყება, Hero აღნიშნავს ჩვენ player-ს. Da Hero Fire არის ის აუდიო, რომელიც ირთვება ბუმერანგის გასროლისას. აი ეს, მოვნიშნოთ player-ი, ჩამოვიდეთ. აქ დაემატა აუდიო კლიპის ველი და Hero Fire ჩავდეთ აი აქ. მაგრამ ეხა არაფერი არ მოხდება, ანუ კოდით უნდა დავარეგულიროთ ეს ყველაფერი. სად უნდა გამოვიძახოთ ეს აუდიო, რომ სწორად ჩაირთოს? ეს უნდა მოხდეს, როდესაც ბუმერანგს ვიძახებთ. ჩამოვიდეთ დაბლა. აი აქ ვიძახებთ ბუმერანგს ამ ორგან და ჩამოვიდეთ დავწეროთ audio source წერტილი play clipped point. ეს არის Unity-ის მეთოდი და ფრჩხილებში უნდა დავწეროთ რა უნდა ჩავრთოთ და რა პოზიციაზე. პირველ რიგში უნდა ჩავრთოთ ჩვენი boomerang SFX, შემდეგ ძიმე და ახლა უნდა მივუთითოთ ვექტორ 3-ის პოზიცია. ვექტორ 3 როგორც ისეთ იწერება შემდეგნაირად: new vector 3 და ფრჩხილებში უწერთ პოზიციას. ვექტორ 3 იღებს 3 კოორდინატს: x-ი, y-ი და z-ი. ანუ რადგან გვინდა რომ player-ის პოზიციაზე ჩავრთოთ ეგ ხმო, რადგან character controller-ში ვწერთ, ავტომატურად როდესაც transform position-ს დავწერთ, ეგ აღნიშნავს player-ის პოზიცია. მაგალითად transform.position წერტილი x-ი აღნიშნავს ჩვენი player-ის x პოზიციას, იგივე უნდა დავწეროთ y-ზე და z-ზე. z-ი და სულ ეს არის. ეხლა როდესაც მარჯვნივ იყურება პერსონაჟი, მხოლოდ მაშინ გამოიძახებს ამ აუდიო კლიპს, მაგრამ ასევე უნდა დავაკოპიროთ ეს და ჩავაგდოთ დაბლაც. როდესაც ბუმერანგს გამოვიძახებთ, ამავდროულად ჩაირთვება ბუმერანგის გასროლის ხმაც. თუ ჩავდავთ თამაშს, და სიმღერა დაიწყება,
და თუ გავისვრით ხმაც ისმის. არა დაბალი ხმა აქვს. ვოლუმი შეგიძლიათ აქედან დაარეგულიროთ ხმა მუსიკის. დროებით ძალიან დაბალზე დავსვავე, რომ ხმა გავიგოთ ბუმერანგის. ახლა როგორ შეგვიძლია ბუმერანგის ხმაც ისმის. ეხა იგივენ არ უთნო მოახდინოთ ის, რომ როგორც დაინახეთ, მოწინააღმდეგე რომ მოკვდა, ხმა არ ქონდა არაფერი. ამიტომ უნდა ვიპოვოთ კოდი, სადაც მოწინააღმდეგე კვდება. ეს არის enemy kill, enemy არის enemy controller-ში. გადავიდეთ enemy controller-ში და ვიპოვოთ ეს მეთოდი. იგივენაირად ჩვენი აუდიო კლიპი აქ უნდა ჩავაგდოთ, მაგრამ პირველ რიგში enemy controller-ში შევკნოთ serialize field-ი, სადაც აუდიო კლიპი ჩავაგდებ. Audio clip. The daughter death SFX. ჩამოვიდეთ kill მეთოდში, სადაც პერსონაჟი გვდება. შეგვიძლია პირდაპირ დავაკოპიროთ character controller-იდან ჩვენი ეს კოდი, რომ აღარ მოუწევს ახლიდან წერა. და ჩავაგდოთ აქ. შეგვიძლია დაბლა ჩავაგდოთ. Boomerang SFX მაგერ დავწეროთ Death SFX. იყოს იგივე transported position. ეს უკვე აღნიშნავს ეს სკრიპტი, რაზეც არის მიმაგრებული იმ პერსონაჟის პოზიციას. ან ჩვენ მოწინააღმდეგის პოზიციას და ჩაერთვება ეს კლიპი, რომელსაც ჩავაგდებთ ველში. მაგრამ როგორც წინა ვიდეო ყოველში გავაკეთეთ, ეს კოდი დაკოპირებული გვაქვს და მეორედან გვაქვს გამოყენებული. ანუ ეს იქაც უნდა ჩავაგდოთ, ან უკეთესი გზა შეგვიძლია გავაკეთოთ, გამოვიძახოთ იგივე მეთოდი იმის მაგიერ, რომ ახლა დავწეროთ კოდი. ყოველთვის უკეთესია, როცა შეგვიძლია, ერთი და იგივე მეთოდი გამოვიყენოთ, რაც შეიძლება ბევრგან. ანუ ერთი და იგივე კოდი თუ გვაქვს, ჯობია მაგისთვის ქონდეს მეთოდი, ერთმა მეთოდმა აკეთოს ის, რაც მრავალ კოდს მოუწევდა. როგორც ვთქვით, ზუსტად იგივე კოდი გვაქვს აუდიო სორსის გარეშე. წესით enemy health-ში, აი აქ. და აქ უბრალოდ kill მეთოდის გამოძახების მაგიერ უნდა გამოვიძახოთ kill მეთოდი enemy controller-დან. პირველ რიგში შეგვიძლია მოვნიშნოთ enemy controller-ი. ან პრინციპში enemy damage-დან შეგვიძლია მსგავსად ეს დავაკოპიროთ და ჩავაგდოთ აი აქ. Others მაგერ შეგვიძლია შევქმნათ enemy controller-ის ტიპის სულადი. და Others მაგერ უფრო დავწერთ ამ სახელს. და წესით ახლა ყველაფერი იგივენაირად იმუშავებს და ეს მეთოდი აღარც დაგჭირდება. რადგან ამ იგივე მეთოდს ვიძახებთ აქედან, რომელშიც უკვე ჩავსვით აუდიო ხმაც. ნახოთ თუ იმუშავებს. ჩავწოთ. ხმა ისე მაღლა იწევა. გათიშულისას ჩავუწიოთ ხმა, რადგან როგორც ისეთ თუ თამაში ჩართულია და ისე შევცვლით ის ფაქტორში რაღაცებს, ავტომატურად დაუბრუნდება პირვანდელ სახეს, როგორც კი თამაშს გამორთავთ. ამიტომ გამორთული ზონა შევცვალოთ, რომ ეფექტი ქონდეს ამ ცვლილებებს. ახლა ჩავწოთ. ახლა პერსონაჟი თუ მოვკლავთ. არ მუშაობს. ეს იმის გამო, რომ აუდიო სორსი არ ჩავიგდია. ეს არის Octopus Death-ი. მოვნიშნოთ enemy Octopus-ი, ჩამოვიდეთ დაბლა. აქ ველი გვაქვს აუდიო კლიპის. ახლა უნდა ვიპოვოთ Octopus Death. აი ეს არის Octopus Die. მოვნიშნოთ ახლა enemy Oct. და ის უნდა ჩავაგდოთ აი აქ. ახლა თუ ვისვრით, მაინც არ ხდება არაფერი. ნახოთ რის გამოა ეს. enemy controller-ი. enemy controller. ჩვენ enemy controller-ს ვიძახებთ enemy controller game object-იდან, რაც არ გამოვა. ანუ უფრო ადვილი გზა რო გავაკეთოთ, ეს საერთოდ წავუშალოთ. ჯერ ისევ ცადოთ, რადგან enemy controller-ი იგივე game object-ზე მიმაგრებული, game object-იდან მოვნიშნავთ პირდაპირ მეორე სკრიპტს. და მსგავსად შეგვიძლია გამოვიყენოთ.
ხა მუშაობს უკვე და ხმაც ჩაიშთა. მეორე წადოთ. მეორე ნაირი სიკვდილით თუ იმუშავებს. იოტა. ნა კიდევ ერთი ერორი გვაქვს wake up რაღაცაზე. ეს არაფერი არის unit-ის გადაშვა ჩართვა უშველის როგორც წინაზე ახსენე. Problemas არ შექმნის. Ანუ უკვე ჩვენ გვაქვს main კამერაზე დავაყენეთ მუსიკა, რომელიც თამაშის ჩართვისას ავტომატურად ჩაირთვება. ხმის დარეგულირება შეგვიძლია loop-ით ჩავრთეთ. Ამის შემდეგ player-ზე boomerang-ის გასროლის ხმაც დავამაგრეთ და enemy-ზე, როდესაც მოკვდება, ამის ხმაც დავამაგრეთ. დროთა განმავლობაში რა ხმებიც დაგჭირდება, ყველაფერს დავამატებთ. მაგრამ დღეისთვის სულ ეს არის, მადლობა ყურადღებისთვის. Თუ ეს ვიდეო დაგეხმართ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალ შეხვედრამდე.